სადა ხარ კაცო? სამჯერ გამოვიარე და არა ხარ. გამარჯობა. რომელი საათია, გამარჯობა. არა მაქვს საათი. ეს არის თქვენი team building-ი? მე ადრე ესეთი თიმის აშენება მე ადრე გინდათ? მოვედი, წავედი, ვიფიქრე რომ აკროშკას ვიყიდით ხო და არ ქონდათ. სად? სეზონურად შეჩერებულია. არ მინდა დავასახელო. მაგრამ არ ქონდა. მე მერე რომაულ ცივილიზაციას კითხულობ ჟანი. რომაულ ცივილიზაციას კითხულობ, ესე იგი სულ დასაწყისშია. არა, რატო? ჩვენ დრომდე რამდენია წასაკითხი. ხო, აქ რაღაცა პორტალია. არის ტუალეტი. სხვა მარშრუტკაში გადიხარ მაქედან? ხო, აქედან სხვა მარშრუტკაში გადიხარ. ე, რა მე მგონი იცი, ეს რო ქალაქში მუშაობს ხაზზე, გადაჯდომა არის. მეტროში რო გადასასვლელი საბურთალოს ხაზზე. სად მიდივართ, რა ხდება რომ წამოხვედით და დაჯექით? ეხლა ჩვენ გვაქვს როგორც ყველა თავმოყვარე ორგანიზაციას, ჩვენც უნდა გვქონდეს team building. Team building, რომ კოლექტივმა, ამ უზარმაზარმა კოლექტივმა. ბოდიში კოლექტივმა, თიმმა. თიმმა. Team building. რაღაცა რო ააშენოს. Build. სმუსლი. ამიტომ გადავწყვიტეთ, რომ ქალაქგარეთ, ყველა კომპანია ესე შვება ხოლმე, რომ ქალაქგარეთ გადიან და იქ აკეთებენ team building. ქალაქში, ეხლა იმისთვის რომ ქალაქში team buildings ვერ გააკეთებ, იმიტომ რომ იმდენი building-ია. ხო. იმისთვის რომ მივხვდეთ რამდენად ჩაერთვება team building-ში ჯანელიძე საკმარისია ერთი დღით რამღელა წიგნი აქვს წასაკითხად წამოღებული და რამდენად ჩაერთვება მიხვდები. და იმდენად პუნქტუალურია, ჩვენ მოსვლამდე ნახე რამდენი აქვს წაკითხული. ჩვენ იმდენად არაპუნქტუალურები. მივდივართ ყაზბეგში. ხზე გვინდოდა სადმე წავსულიყავით და ყაზბეგი აი. კაია რომ ყაზბეგი. კაია რომ ყაზბეგი აი. ყაზბეგი იყო სხვა ვერსიებიც. კარგია რომ ყაზბეგი გვაქვს ქვეყანაში. გაიმარჯვა ყაზბეგმა რომ გაიმარჯვა. მეოთხე წამყვანი სად არის? მეოთხე წამყვანი ის რა არის, იცი, ისედაც კარგად არის ჩვენთან, ამიტომ team building-ში გვიან ჩაერთვება დიღომში. დაგვხვდება გზაზე. ხო, ნუ მომიყვანთო მადო, რომ ისევ აქ გამომატაროთო და ფაქტიურად მართალია. მართალია, რა team building-ია თუ ეგ არ დაუკმაყოფილი ადამიანი. საფუძველშივე მორყეულია team building. მე როგორი აღფრთებული ხარ? ესე რო გადაუყვან რა. მიყვარს დილით ადრე ადგომა. საღამოს? საღამოს გვიან რაც. საღამოსაც ადრე ადგომა უფრო. მე თბილი ქურთუკით წამოვიღე ჩუმად. აპირებ სამაშინო ტაქსიდან გადმოსვლას და თუ ვნახოთ. რამე ცუდი სუნი თუ დადგა შიგნით. მარტო იმ შემთხვევაში. რა არის დაგეგმილი აქტივობები? რადგან თიმში არის ძალიან განსხვავებული გემოვნებები. სხვადასხვა ისეთი სხვადასხვა გართობა ვირჩიეთ, რომ შეიძლება თიმის წევრებმა ვერც ვნახოთ იქ ერთმანეთი. არა, თიმის ყველა წევრმა უნდა მონაწილეობა მიიღოს შეძლების დაგვარად თითოეულ გართობაში. ეს არის, რა თქმა უნდა, პირველი ისეთ რეგიონში მივდივართ, რომ გემრიელობების გასინჯვა. ეს არის ჩემი ნაწილი. სხვათა შორის ვნახე იმაზე მაპზე და კაი რეიტინგი აქვს სადაც მივდივართ. Bird watching-ი. ჩემი არის bird watching. ჯანელს უნდა bird watching-ი, მაგრამ ის ვერ იშოვა ბინოკლი და ისე თუ დაინახა. ესე თვალების ესე დაჭიმვით შეეცდება რომ ტელეფონს აქვს გაზუმიზუმი. ერთი ორჯერ ადიდებს. მაინც ვერ არჩევს ჩიტებს და ამისთვის გადიდებ. მთავარია დაინახა ჩაწერა. დავინახე. არა, მე იმას კი არ წეს სახეობა. ჩიტი. ჩიტი. დიდი ჩიტი, პატარა ჩიტი. საშუალო ჩიტი. შეიძლება მრავალფეროვნების მიაწეროს იჯდა, მიფრინავდა. ხო და თან ეს ამხელა წიგნი აქვს წამოღებული და ჰამაკში უნდა ჩაწვეს. აი ეს არის მისი აქტივობა. ნებისმიერ ადგილას გააკეთებდა შეიძლება აქტივობა დაერქვა. ჩემ ფიქრით ეს არის მისი პასივობა. ის გვირაბი გაიხსნა? არა, ჯერ. არა. შენ კულინარიული. ხო. მე კულინარიული ნაწილი, იკო რა თქმა თვითონ უნდა და მოგახსენებთ რომ ამოვა და bird watching-ში და წამოწოლაში გიორგის გვერდით დავუდგებ, იმიტომ რომ ჰამაკი მეც შენ იმას რომ მოითავებ რა თქმა აქტივობას. უნდა. მე და იკომ და ერთად იმას ვქენით, ერთი არის. რაღაცა გავერთოთ ცოტა რამე თამაშებიც რო ვითამაშოთ. ხო. Team building-ია თუ მაიმუნობა ბოლო და ისეთ ადგილას მივდივართ, რომ ჰაიკინგი რამენაირად რომ ცოტა მაინც მოვახერხოთ, არ იქნება ცუდი, ისეთი ლამაზი ხედებია ყველგან. მე მაგალითად ვურჩევდი, რომ მე რო ჰამაკზე წამოვწვევი, ისეთ ადგილზე აძვრნე, რომ ჰამაკიდან შემეძლოს ყურება. აი ჩემთვის ეს იქნება ჰამაკინგი. ჰამაკი. არის და ეს სიტყვა თუ ჩვენ შეგვიძლია. რატომ ისე ფედერაცია გააკეთე. ჰამაკი. ჰამაკინგის. ჰაიკინგისა და ჰამაკინგის ფედერაცია. არა, ჰაიკინგის იქნება დარწმუნებული ვარ. ხო, მაგრამ ერთად ხო არ იქნება? არა, ერთად რა კოლაბორაციები გააკეთე. კიდე რამე აი, იცი რა არის, მთაზე ადიხარ, იქ აბაო. იმას რა ქვია? ჰამაკს და წვები. ხო, რაც უფრო უცნაურ ადგილას გაწვები ჰამაკზე. პლენკინგი რო იყო ადრე ეგეთი რა. და თუ წამოწვევი და დურბინდით იყურები, ჰაიკინგის, ჰამაკინგისა და ბერდვოჩინგის ფედერაცია იქნება. Lion King-ი. ხო ისა ტრიატლონი კი არა და რა ქვია მაგას. ხუთჭიდი. სამჭიდი. Lion King-ი რაო? რაღაცა გავატარეთ, არ მივაქციეთ ყურადღებას. ჰაიკინგი, ის კინგი, ეს კინგი და Lion King-ი, ვანაძორის კლასიკა იყო, მაგრამ გავატარეთ. გიორგისგან ვერ მივიღებდით. ახლა დილის 9 საათზე მეტი კაი რა. დილის გადაცემები რო არის ეგეთი. ნანელა ესეთი დილის გადაცემის წამყვანი იქნება. ხარისხის ვანაძორი. ხუმრობენ ხო და მე. ჰაიკინგი, Lion King. გადავედით. წყალი ვიყიდოთ, ხო? კი. არ უნდა, არა, იკო შენში. ნუ მოგლიჯავ ბიჭო კარე. ბიჭო. როგორი ფეშენებელური მარშრუტკა არის. საერთოდ წყალი, წყალურები და წყალურები. მოვედი. მოვედი რა თქვენ მოხვედით. ლაბაზ, შენთვის საჩუქარი მაქვს. რა? მოცვი. რო ახშენ გენაცვალა. დაფო არის მოცვის მოყვარული. და ჩვენ კავკასიური მოცვიჭამე. ოჯახის ჩატშიც ესე მქვია. კავკასიური მოცვიჭამე. გიგა კითხულობს. ბიჭო, რაღაცნაირი მარშრუტკა არის მერიდება რომ ესე მაცვია. ამოიწოლე და გეტყოთ და პიჯაკს ჩავიცმევით. მე რა მაინტერესებს, იცი? ნახე, აი ადრე თუ სხვა ორგანიზაციაში მუშაობდი და იქ team building-ში მიიღე მონაწილეობა და იქ უკვე როგორ უნდა ამომგლიჯო იქიდან? ან team building. ისა უნდა მიქარო. უნდა მიქარო. Team unbuilding-ი ხო უნდა იყოს. ბილდინგი უნდა აქაროს რა. Unbuilding-ი, ხო. Team building-ის მთავარი წესია, რომ მოცვი თუ გაქვს, ყველას უნდა გაუნაწილო. არა, ყველა და მოცვი პატარა აქვს. არა, ყველამ უნდა იცოდეს, რომ გულით არ გაძლევ, თვითონ უნდა და აგვარი უნდა. აჰა, აი. არა და შენ ჭამ. შენ შენ ჭამ. ხო და მთავარი team building-ის მეორე წესია მოცვი ჭამია, რომ მოცს გაძლევს, არ უნდა არ უნდა შეუჭამო. სწორი. იკო, შენ დაიწყე ახალი ისე რა ქვია. წამოწყება გაქვს ცხოვრებაში. ახირება. ხო, რომელზეც არ გვისაუბრია. არ გვისაუბრია. როგორ გააცნო მაყურებელს? და აქ ეხლა team building-ია და ამოიღე. ხო, ეხლა უნდა დავიცალო. აიკიდო ავიტეხე. მერე დადიხარ აიკიდოზე. კი. ვინც არ იცის აიკიდო რა არის? აიკიდო არის იაპონური აღმოსავლური ოთახ ბრძოლების ერთ-ერთი სახეობა. ოღონდ ხო ის თავდაცვითი და არა შეტევითი და აგრესიული. და ეს აიკიდო რაც კინოებში გვაქვს ნანახი ეგეთია, რომ ერთი მოძრაობით სამ კაცს რო გადააყირავებ. კი და ნიკო ასწავლის, ნიკო არის ამის მწვრთნელი. სტივენ სიგალი. სტივენ სიგალი არა. ნიკო. ის რუსეთუმე გახდა. ის რუსეთუმე გახდა. ხო, საშინელი. ბიჭო და თან რო უყურებ, მგონია რომ დადგმულია და რაღაცა და რაღაცა ილეთს მასწავლიდა ის ან მწვრთნელი რა. სენსეი. სენსეი. სახელები დაარქვი. და ჯერ თეორიულ ნაწილზე არ მისულა, ჯერ პრაქტიკა. ხო და მე მასწავლობ წიგნს. როგორ უნდა გავაკეთო და მწვრთნელი დავაგდე ამ ილეთით რომ ასწავლა. ეხლა არა. შავი ქამრის მპლომელი გადავაყირავე და დავაგდე. და ეხლა მე ვარ მწვრთნელი. არა, მწვრთნელი არა. ესე არ არის რაღაცა სკოლას რო ვიღაცა მიუვარდება სხვა სკოლას ცემენ და თვითონ ითრევენ. ხო, ეგრე იყო. სკოლა სკოლაზე გიჩხუბია. კი, რა თქმა უნდა. ნაღდი team building-ი. არა, იდე მე უნდა იყო და კაია წიგნი რო წამოიღე. ისევ გეწინება. ისევ გაასაკე.. გეძინა უკვე თუ ეხა იძინებ? ეხა ვაპირებ, მაგრამ ლაბაძის ძაღლს მოცვის ჭამის ხმა. თუ დამეძინა, დამეძინა, თუ არა და ეგეც არ არის პრობლემა. კურტკაზე ვაფშე ლაპარაკობ. აი, გამოვიწერე 90 დოლარი. რა გინდათ აქ? ჰა? დათოს უნდა ტუალეტში. ხო. და ნახე რა უნიტაზი არის გარეთ და ერიდება. იცი სანამ კაი ამინდებია, გარეთ არის გამოტანილი. ელოდება როდის დაამონტაჟებ. არა, ეს დამონტაჟებულია უკვე რა. აჰა. ეს არის ღია ტუალეტი. ძიკი ტუალეტი. წინათ გადადი შენ. ისეთი რომ დაიჯდომე ბოძს. ჭორე. რა გაიგე ახალი? ბიჭო, ვერ ვკითხულობ. ეხლა რო გავჩერდით, თორე ჯაყ-ჯაყა გზაა ძალიან. აი რა ადგილას ხარ? რა ხდება? რომი და იბერია რომ მოკავშირეები არიან და ერთად ცდილობენ სომხეთი გადმოიბირონ ირანისგან. გაიგე? და ხან ახერხებენ, ხან ვერ. ეგ არის ისტორია, ხან ის ძალიან ლამაზია. ნახე, ჯონე, რაღაცა სლოგანი რო იქ. მამაცა დიარე წინ და ეძებენ სრულყოფილება. იქ წერია ჩინურად, სავარაუდოდ იგივე. თუ კაი თარჯიმანი არ ხო რა. ხო, ვიღაცა წერდა და თიმ ბილდინგისთვის მზად ვარ მე და არ მოდიან. კი. აქ აი მარტო მე და ჯანელო ბილდინგობთ რა. იცი რა, ჩვენი დელეგაციის წევრებმა ჩამოიარე ხო. იდიას კაცი. კითხე სამანი რას ნიშნავს? ხო. და თუ იცი, თუ ეცოდი. რა არის შენც გითხარ? მე ვიცი რაც. ხო და რა არის გითხარ? საზღვარი. მან აქ მოაგორი აქ. სად გაასწრო ნინუცამ? თიმ ბილდინგი. ნინუც აი აქ რო დაჯდე და მე რო ჩავხტე, მაინტერესებს რა ხელაზე ვისურვი. ხო გწონს ეს პუფი? რა მომწონს? პუფი. კი. საიდან აღმოჩნდა იცი აქ? საიდან? ხორვატიის ნაკრების კი არ გეგონებს. ესე ტერა ბანკს აქვს რაღაცა ესეთი კორპორატიული პასუხისმგებლობის მიდგომა თავის კლიენტებს. ყოველ წელს უკეთებს აჯუქლებს, ეხმარება და აი ამ კაფე სამანს წელს გამოუგზავნა პუფები, ჰამაკები, ბორდგეიმები და ესეთი რაღაცები და ბედად აი ეხა დათო ძირს რო არ აგდია და ამ იმას. და კალიები არ ახტებია. ის რაღაცას ფութ-ფութ, აქედან ხმა კი არ ის. სოციალური პასუხისმგებლობა დაეხმარა აი ეს შემთხვევით აღმოჩნდა. მთავრობასაც და ჩვენც. ეხა დათო დანარჩენს დათო მოყვება. ჩამოვედით ყაზბეგში, team building-ზე სტეფანწმინდაში და შევარჩიეთ ადგილი სათიმ ბილდინგოდ. ეს არის სამანი, არის კაფე რესტორანი. სხვა შორის გზაში დავგუგლეთ და საუკეთესო ხინკალს აგდებს აქ. რას ნიშნავს სამანი? სამანი რას ნიშნავს იცის ჯანელამ. ჯანელამ იცი და მითხრა შენ თუ იცი. ხო და თან მე უთხარი ჯანელას რას ნიშნავს და დამაფიცა რომ სხვას არავის არ უთხრავ. ამიტომ მე ვერ გეტყვი. ჯანელამ იცის. ჯანელ რა არის? ჯანელამ იცის და თან გააფრთხილა. ხო. არავის არ უთხრა და ყველა დაიარეო. ხო. რომ ვინმემ თუ იცის. რა თქმა უნდა, ჯანელა მომაგზავნა. ბოროტია. არა ხო. ეს არის. აი team building-ის მთავარ წესებს, რომ ჩვენ ერთი გუნდი ვართ, ფეხებზე იკიდებთ ჯანელა. აბა ერთი დავგუგლეთ რა არის, მართალია თუ არა. შეიძლება ხო, მაგრამ იქნებ არ არის ეგრე. საზღვარია კაცო ლექსებში. საზღვარია კი. საზღვარია. უსაზღვრო. უსაზღვრო, ანუ უსამანო. ხო, არის უსამანო. მესაზღვრე, ანუ მესამანი, არ გაგიგია? სამნის დაცვის პოლიცია. ა? სამნის დაცვის სამნის დაცვის პოლიცია, კი. აი ხო არის სამანიშვილი. სამანტა ფოქსი. საზღვარიშვილი იგივეა. სამანტა ფოქსი. სამანტა ფოქსი. სამანიშვილი. რა კარგად ვიჯექი ფეხებს. სამანიშვილის დედინაცვალი არის საზღვარიშვილის დედი. საზღვარიშვილის დედინა, გადაკეთებულია ქმარ. ახლოს ხართ ისე? ა? რატომაც დაერქვა აი, ეხა ჯერმე. სახელი ამ ადგილს. აქ იყო საზღვარი? არა, საზღვარი ხო ნუ ახლოს არის. კი. და სამანი ძველი სიტყვა არის და ნიშნავდა აი აქეთ რო დადგეს და ისა რომ მოყვეს არა აი ხო, იცოდით ეგ სიტყვა რო ეგრე იყო? მაგაზე ვმსჯელობ. კი, აი ეხლა ვნახე, აი სამანი მიჯნა. ვიცოდი, ჩვენ ვიცოდით რომ მიჯნა იყო, იმან იცოდა საზღვარი და ახალგაზრდული ორგანიზაცია იყო, რომელიც იბრძოდა გასაბჭოებისგან გათავისუფლებისთვის. და ამ ორგანიზაციაში ძირითადად იყვნენ ხევსურები, მოხევეები, მთის ხალხი და სამანიშვილები. და სამანიშვილებიც. ერთი წამი. ჭკვიანი სახლი. ერთი წამი. აბა ამათმა თუ იცი. რატო ჯდები მიწაზე, როცა ტერაბანკმა სისინა ფუფი მოგიტანა. სოციალური პასუხისმგებლობის ფარგლებში აი, team building-ის შემდეგი ეტაპი. ტიმ ბილდინგი იწყება. აი. ჭაჭა ჟოლო და ტარხუნა. აა ხო. აა ჟოლო და ტარხუნა? მიდი აბა შენის გასაგები. ჟოლო გინდა თუ ტარხუნა? ჟოლო. ჟოლო. მე რა გითხები. იცი თუ თიმი ვარ. აინტერესებს კი. ყველამ ჟოლო ავიღოთ. აი ეს არის გამოცდა. დათო მალე. ვერ ორია და ვერ გადაწყვეტ. ხინკალი იქნება ცოტა ხანში. ხინკალიც გვექნება. იცი რა, ხინკალს როცა იძახი ცოტა ხანში და ზუსტად უნდა თქვა რამდენი. 40 წუთში. გავიგე. იმიტომ რომ 40-ში იხვება. ჩვენ ჩამოსვლას და აი ზუსტად აი აქ მოსვლას გვაქვს. გაუმარჯოს. დახვედრებით რამეა. არა. დავით, რა მოგვართვეს? ნახე რანაირი კაპუჩინო მომიტანეს. ჭაჭა და კაპუჩინო. მთაში კაპუჩინო უნდა დარჩა. ჯონი. და ეგ კაცსაც გამოვიდე და კაპუჩინო. კი, მთასვლელები რომ მიდიან რა მიაქვთ? საძილე ტომარა და ზემოთ და თერმოსით კაპუჩინო. და კაპუჩინო. ეგ დრო? და არავინ არ გამოვიდა. კაპუჩინო, კაპუჩინო. კარგია. აუ ფლოვანა. აუ, ფლოვანა მიყვარს. ქაბიც გინდათ? აბის გინდას მიყვარს. არა, დაიცე. მოდი ნუ აურევთ რა. ფხლოვანას ფხლოვანასი და ხაბის გინას. მადლობა. არ ვდებთ ძირს? ხო. ჩემი ხელით გასატრიალებული ეს. ვა. ფხლოვანა, ძალიან გემრიელია. მმ. დათო არის ალბათ დედამიწაზე ერთადერთი ადამიანი, ვინც ფხლოვანას და კაპუჩინოს. დაჟე ფხლოვანას ტოჩკები იცის. დღეს გზაზე რომ მოდიოდით, სადაც გაიშვი ხილი აქ მაგარი ფხლოვანა არის. ამ ფხლოვანა მაგდობა. ჰა? ეს ძალიან გემრიელი. ილიკო აიღე. კი. ძალიან. ორის ნახევარია და დათომ დღეს დილიდან მიირთვა. ხო, არა, სახლში არ ვიცით რა. ხო, სახლში არ სახლში რა ქენა? კამეჩის მაწონი მივიღეთ იმას. დილით კამეჩის მაწონი, მერე მოცვი ერთი შეკვრა. მერე შეკვრა, მოცვი რა, 20 ცალი. კაი. შეკვრა ისე მერე ერთი ბოთლი კეფირი. ერთი ბოთლი კეფირი არ უარყოფ. მერე ერთი ჭითა ჭაჭა. არა, ისა ბატიბუტი? ბატიბუტი ჭამა, ხო, ბატი ჟელიბონი ლილიკოს. შვიდი მარცვალი ბატიბუტი. ლილიკოს ჟელიბონი. ხუთი ცალი ჟელიბონი ლილიკა. რაოდენობები დაუმატეთ რა. ისეთი სია რომ მან რაოდენობას მთავარი არის ეს რეაქციაში რო შევა რა. ხო, აქ მოვედით. რეაქცია რა იქნება? მერე მოვედით ჭაჭა. დალია ჭაჭა, დალია კაპუჩინო ნახევარი. ერთი წამით. მერე სვავ კაპუჩინო. ნახევარი მაგიტო ვთქვი, მერე შეჭამა ფხლოვანა და ეხლა ამ არა, ფხლოვანას მერე ხაბის ხაბის. ხაბის გინდათ ჭამე? და ის რა არის? ხაბის არა, ის ხაჭაპური. ის ხაჭაპური არის. დაამატე ხაჭაპური. შეჭამა და დაამატე ხაჭაპური. მოითხოვა გაზიანი წყალი. რომ მაყურებელი არ მოვატყუოს. ერთ კვირაში დაახლოებით იქნება დიუსელდორფში დიდი ზეიმი, კაცები ლაივი. არ ვიცი ხა ამას რო ვიწერთ, რაღაც ბილეთები დარჩენილია, მაგრამ ეს რო ეთერში გავა, არ ვიცი, მაინც შეამოწმეთ ნახეთ. ხო, ლინკი იქნება. ხო და ეხა იგეგმება ახალი წელი. ეხა თუ არ დაიწყე ახალი წლის დაგეგმვა, თოვლი რომ მოვა, მერე უკვე საბურავები, ესა იმდენი საქმეა, რომ ამიტომ ახალ წელზე გვაინტერესებს ფართი იყოს და ჩარჩან როგორ? ფართი იყოს, მაგრამ არა ციონოს. მე დავამთავრე. ნახე ქაშია და პოეტური შემოვა. თუ? თუ ლაივები. დააკომენტარონ რომელი ურჩევნიათ? ხო, დააკომენტარონ რომელი ურჩევნიათ. თუ სუფრა გავაკეთოთ. თუ სუფრა გავაკეთოთ რა, ესეც ხო არის, რომ დავყაროთ ყურმანული და მოვიდეს ხალხი და ერთად ვიქეიროთ. არა, მასე ყველა სუფრას დაწერს. ა? აი, პოპულისტი რო იქნები. იმ სუფრაზე იქნება ის სიმღერებიც, ფართიც, ცეკვა, ტარი, დური. ლაივები გავაკეთოთ საახალწლოდ თუ ფართი? თუ ვიშოვით ისეთ ფართს, არ გვინდა გავმეორდები, თუ არა და ლაივები. ლაივები. ნოემბრის ბოლოს დამირეკე. ამამდე არა მაქვს. გეოგრაფიული თავისებურება გვაქვს ერთი რა, დასავლეთ საქართველო გვაქვს, ვიცით რა რას ვეძახით, აღმოსავლეთ საქართველო გვაქვს, სამხრეთ საქართველო გვაქვს, ჩრდილოეთ საქართველო არ არის. თუ რამე ას შეიძლება ეწოდოს ჩრდილოეთ საქართველოს, ეს არის აი ეს ეზო. ეს მდინარე, აბა, კარმიდამო. ეს მთები და ის პრალიოტი. მე მიწოდებია ამ აქაურობისთვის ჩრდილოეთ საქართველოს. გამხელ ამბიციებია. მეორე ჭიქა ჭაჭაზეა, ხაზი გამოშველება. ჩრდილოეთ საქართველოს გაუგე. მეორე ჭიქაზე წარმოიდგინე საქართველოს რაღაც ნაწილი მონათლა. შვიდ-შვიდს. შვიდი ქვა სხვა თამაში არის. კი. ხო, როგორ არის? ეს სამ საკითხში, სამ საკითხში ერთ საკითხად ბატონო. ნახე ჯანელ, სტავკა ჩვენია. აა ბიჭო, ეს ტერაბანკისგან არის? ხო. ჰა? ჯანელ. ჯანელ, პუსტა გაქვს? პუსტასე გლიჯე ეხა და 15 დაიწერე და ავყიჟინდეთ. შენი ავყიჟინდი მე პირადად. დავაი, შაშიდუ თუ გაქვს ხუთი დავიწეროთ. შაშიდუ არა. არა გაქვს შაშიდუ და არა ფერიმი არა. ნუ გაქვს შაშიდუ. დომინიკელი ბერები ვითავ. მოდი აბა. ეხა ჩავკეტე. ხუთი პატარა ქვა იგებს, ხო იცი? ესეთი გამოთქმები გაიგონია, სიღნაღი პატარა ქვით არის ნაშენი. ერთი წამით 10. 10 რო დავწეროთ რა. შენ წერ, შენ ხარ მწერალი. ეგ ჯოკერში. ხო, აქ წერილი. ეს მწერალი კი არა, ეგ არის მკითხველი. მიდი. გამოტოვე? აჰა, გლიჯად ორი ჩარი გადააგდო სტავკა. ეში შემოვიდა და აბა. დაწერე 15. სად გავა გუზის სტოლად აღარ ჩამან ესე. აბა ბიჭო. არ არის კაი ამბავი. We are like cameras shooting. აჰა. მოდი აბა. ესე. But I just wanted to explain the situation. Just ესე 15. კაკაბ რაღაცა შემომეხიდა. გაუქრა არა მაქვს რა. მე დავტოვებ ქვას წავალ ტუბეში, რად გავა? ითამაშე ცოტა ხანი. დაწერე 15. ეს დაწერა თუ იყო, არ ვიცოდი. მე მგონა ვინც პირველი მორჩება. არასწორი პარტნიორი ავირჩიე რა. აი ის ქვა გადავა. აჰა. აა კაცაფათა! აი ასე მოვკეტე ცალი მხარე. მოკეტე არა იქ. ხო, ნუ ეგ ეხა ამას მაინც ვერ დავიწერდი ხელში. აი აბა, რას შვები აბა? ხელში უი ეს შემეშალა, შეიძლება გამო. არა, დაყარეთ, დაყარეთ. აქ რო დამიგო ხუთს დავიწერე. 15. მოზილეთ. ეს არის ყველაზე შეურაცხყოფა. დიდი წაგებულები რო ძილა. დიდი ხარ. წყვილებში ვართ. მე და ბებერი ზღვის მგელი. თქვენ გუნდს რა ქვია? რა ქვია ჩვენ გუნდს? ჩვენ გუნდს ქვია კაპიტან გრანტის შვილები. გავიგე, ხო? ჩემი გუნდის სახე. კაპიტანი ნემო და სელაპი. ჩვენი არის კაპიტანი ესგესო. დავაი. კაპიტანი და ესგესო. დავაყენეთ თემები? კი. კი, წავიდა. ჩვენ ვისვით პირველები. B3. B3. გამაზე. B3 არც და ნახე ვიცი რა ადამიანის ფსიქოლოგია B3. B3. აბა? არა. აცდა. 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 აცდენილებს არ ცოდნია. ხო, არ უსვავ. არ ცოდნია ფსიქოლოგია. იმან არ იცის მთქმელმა. ჯანელი, დიდი უთხარი რა ესროლე? ესროლე. Ჟ4. ჟ რა არის? ჯი თუ ბოლო? წერტილიანი ჯი. ჟ რომელი? ჯი. ჯი. ჯი გ. აცდა გამაზეთ. რომელი? აცდა. რა ის არის, რა სიტუაცია? ესე იგი, მოიცა, მოიცა, თაში რო ფლოტს ჩაუძირავ ადამიანს. ეგ არის რა. ზღვის ხალხი მთაში ვერა. წავაგეთ. ერთიც. იკო ოდნავ მიიწიე ოდნავ. აი ეს. კარგია. ჩემი ხო იყო თამაშობანი. კურსის მოყვარულებს აი ეს არის ჩემი რეკომენდაცია. აა. ორი არ მინდა. არიან ორი ხუთი. ამას დავარქვით თრუსოს განსაკუთრებული. თრუსოს განსაკუთრებული მოიტანეს და შენ მეკითხები რომ რაო. რა დროს ის არის ჭამის დროს ლაპარაკი. ერთი წამი არ გადაიღოთ. ერთი წამი ხო დევს აქ რა. ეს კუთრი კაცი? ეს ესე უნდა აიღოთ თრუსოს განსაკუთრებული. თრუსოს განსაკუთრებული. აა, განსაკუთრებული. საქონლის ხორცით და თეთრ ღვინოში მოთუშული. გადავიღოთ? ესე იგი რა რუბრიკა? ჩემი ხო იყო თამაშობა. დათომ აირჩია კვება. დათო ვეღარ ლაპარაკობს, ამას უყურებს. ოღონდ ეს ავირჩიე წლების წინ. თონეს რო გაყევი. თონეს რო გავყევი, კი, ეს არის 70-იანებში. ეს არის იმ გზის გაგრძელება. როგორ ემზადება და არ ვაპირებ გაჩერებას. რამხელა ნერწყვი გადავყლაპე რო იცოდე. რა არ იცი, მოდი მე ამითი დავიწყე. აუ, მოდი შენ მაგითი დაიწყე. იმიტომ რომ მე სადღეგრძელოს კი არ ვიტყვი. საჭმელზე უკნელდები. სადღეგრძელოს კი არ ვიტყვი. ვიტყვი რა სურვილია. აბა მიდი, სადღეგრძელოა ეგეც. მე მინდა რომ ან ტერაბანკში გადავიდე. ან სამანში. ან აქ დარჩე. თიმში, თიმში. მივიდე და ჩავბარდე. როგორც წავიდე, იმიტომ რომ მაგარი თიმ ბილდინგი გვაქვს, გარბის. აღარ უნდა ჩვენ. არა, ერთი ცალკე დადის ეს. ერთი წამი და რომ მოვეწყობი თქვენც გადმოგიყვანთ. გადმოგდე იქ. მერე ნახე თიმ ბილდინგი. გადმოგიყვანთ, რომ სულ ერთად ვიყოთ. გაუმარჯოს ჩვენ ერთად ყოფნას. ჯანელ, აჰა, ვიცი შენ დოქით მოსვა. დოქიდან გიყვარს. გაუმარჯოს. გაუმარჯოს. სურვილებს. კი, ასეთი ლამაზი სიტყვების მერე რამე დაამატო ძნელია. ყოჩაღ დათო, ყოჩაღ. აჰა, თქვენც ხო მოგინდათ აქეთ? კი, აი ეს. ნახე, ქაბაბის, ქაბაბი თბილისის ქაბაბის მეფე ყაზბეგის ქაბაბს სინჯავს. აი. ო, აა, ეს უკვე ბევრს ნიშნავს. და ეგ აქ დაყარე. რა შედი ბიჭო, ჩანგალი კუჭი ძალიან ცხელია ბიჭო. ცხელია ბიჭო. მერე უნდა დაგწვას ბიჭო ხინკალმა რა მოგივიდა. ვაჟკაცი არა ხარ, დავიწვი, მაგრამ ჰა, მაგ დამწვის მასი წავისვა. ერთი არის გატანილი. სინჯავ. მოხეული. ხო. ქონდარი, კვლიავა, მწვანილი არა. ბიჭო რაღაცა ხელით მოზელილი ცომი. ხო, არ არის პრიალა. ზომაა დიდი ხო. არ გვენია დაკეპილი თუ გატანებული? არა, გატანილი რო გაგვირიე. ხო, იქ ხო, იქ ჯაფარ პირპილი რომ მომაწოდო. აბა დათო, აბა დათო. აი საქართველოში რო ის კომპიუტერები გამოუშვა, ესეთი ლოგო უნდა გქონდეს. აი. ოღონდ აქეთ ამ მხრიდან. ნაოჭები უნდა ჩანდეს. მოკვეჭილი არის. ისვენებ? ძალიან ცუდად არის. ინდიელებმა დაგვიტოვეს ერთი წყევლა და ერთი სათნოება. ვის? ქართველებს? დანარჩენ კაცობრიობას. რა აბა? წყევლა, სიგარეტი, თამბაქო და სათოვნელო და ჰამაკი. ტელებანკმა რო დაგიტოვა ეს ჰამაკი? არა მარტო მე, რამდენი ადამიანი, რამდენი ქვეყნიდან მოვა აქ დაჯდება და ზოგი ვერც კი გაიგებს, რომ ტერაბანკის დამონტაჟებული. არა, აი ქვევიდანაც წერია. კი წერია, მაგრამ ზოგს პერიფერიული მიუხედავება კი არ უვარდება. რო გადმოვარდები, მერე დაიდო. ხო. საერთოდ წოლა კარგია. არ არსებობს წოლა, რომელიც ცუდია. არსებობს კარგი და საუკეთესო. მაგარი სიბრძნეების ტალღაზე არის. მთა მიცის რა. სხვათა შორის გოსნები მთაში მიდიოდნენ და მე ჯერ გახსოვს. მე ჯერ ეხა ერთ საათი ჩამოსული ვარ და ჯერ ვთქვათ იმას ვერ ვეთამაშები, ვარსკვლავებს, მაგრამ მერე დაიწყო უკვე წამოიყო. კი, ვერ ვაკავებ. ეხლა გვაქვს რა ეტაპი, იცი? ეხლა მივდივართ ჰაიკინგზე. ჰაიკინგზე. მე ჩემი იდეაა, რომ დაუნ ჰაიკინგზე წავიდეთ, ანუ მანქანით ავიდეთ და ფეხით დაუყვეთ დაღმართს. იმიტომ რომ აღმართზე ასვლის თავი აღარც ერთს აღარ გვაქვს. მე მაქვს. გარდა ირაკლისა. და კაკაბა. და მე. და ჯანელა. ირაკლებისა. რატო უნდა დავატანო თავს ძალა, როცა შემიძლია მანქანით ავიდე? ეხლა უკვე გადავთქვი, ფეხით ჩამოსვლა და მანქანით ჩამოვიდე. მაგარი ჰაიკინგი აქ იმას. კი, ავტო ჰაიკინგი. კი, ავტო ჰაიკინგი. მაგარია აქ. ძალიან ლამაზია, ძალიან საინტერესოა და ძალიან ლამაზია ეს. ესეთი ლამაზი ტაძარი ესეთ ლამაზ ადგილზე მე არ მინახავს არსად. აი აქედან არის გადასახვევი, ხო? ასწავლი მძღოლს? არა, ვკითხულობ. კი, აქედან ყოფილა. კაკაბაძის ბოტასს რა წერია, იცი? რა წერია? რა წერია თქვი? გარმონი. ხო. ცნობილი ფირმა არის. ხო, შენ რო მსგავსია. ადიბასი? გარმონია წერია? ხო. ჩვენთან სოფელში რაღაც გამოთქმა იყო ფაჩიკოს გარმონი. ანუ ეხა მივხვდი. არა, გარმონი არა წერია. არის ფრანგული ბრენდი გარმონტ. ხო, ვიცი. რომელიც წარმოიქმნის როგორც გარმონი. ხო, და თვითონ ფაჩიკო როგორ იწერება ფრანგულად? ფაჩიკო ფაჩიკო უტე. ფაჩიკო უტე გარმონტ. იღებ. აჰა. აი. მყინვარი. აქ ვერავერთი. არ არის ადვილი. ამინდი გაფუჭდა და მოგვაბრუნეს აი სადღაც 4000 მეტრიდან. აქ ეხა უნდა დავიწყოთ ჰაიკინგი. ესენი რაღაცა შეეცდებიან, მაგრამ ჩემთვის და ჯანელისთვის მნიშვნელოვანია, რომ შეგვეძლოს თქმა, რომ ჩვენ ვცადეთ მყინვარზე ასვლა. მყინვარზე არა ის კაცო, მყინვარი არის. ხო და დავიწყეთ ეს გზა. ხო, არა. და მერე მოვტრიალდით. მერე იმ ადგილიდან გავაგრძელებთ სხვა დროს. ეს ბილიკი ადის, აი ესე რო აუყვები, მერე ეს გრძელდება ზემოთ, ზემოთ, ჯერ ალპიხატი შეგვხვდება გზაზე. ხო. და მერე ადიხარ მეტეონზე. მეტეონზე უნდა გაათენო. მერე ახვიდე ზევით. მერე მყინვარზე. თქვენ სადამდე აპირებთ? ჩვენ ეხლა ვნახოთ რა გამოგვივა. სადამდე და მე მგონია რომ ლაბაძე აი აქამდე. ცხენი რო წევს. რა იცი, ასფალტიდან არ ვაპირებ გადასვლას. ანუ მეტად ოპტიმისტურია შენი. დათო როგორ გამოგვაცილებს, იცი სახლიდან რო აცილებს სტუმრებს. ბებია ჩემი რომ აცილებდა ხოლმე. და რო ახვალთ დარეკეთ. წამო, წამო. ვა, ჯანელა წასაკითხი გაეჭ. ვა, ვა, აიკითხა. აქ შევისვენოთ. რა ქენით აბა? ესე იგი, ჰაიკინგის შედეგები ესეთია. მიდი კაკა. ჯანელა, აი იქ მეორე წასაკითხი რო არის იქამდე, მერე აღარ იყო ზემოთ წასაკითხი და იქით აღარ წამოვიდა. რაღა მინდაო? იკო მწვერვალამდე, აი ამისი ოღონდ მყინვარზე ვერ მოახერხა ამ მყინვარი ესე არ გამოდის. მეჩქარება. დათო 14 მეტრი ასფალტიდან დათო. ოღონდ 14 მეტრი აქეთ და იქეთ ჯამში. 14 მეტრი ოღონდ სიგრძით კი არა, ზღვის დონით. და კაკაბა იკომდე. ხო, ეგეთი ის ქონდა რა. ხო. და კიდე ჩვენები არიან ზემოთ, რომლებიც ჯერ არ ჩამოსულან და მოდიან. ანუ რაღაც მინი ჰაიკინგივით იყო. მინი ჰაიკინგი. იცი რა, ჰაიკინგის დასაწყებად ესეც კარგია. მიკრო. ხო. მიკრო ჰაიკინგი იყო ეს. ნანო, ნანო. ეს არის ნანო ჰაიკინგი. ხო, ამას ნანო უხდება. მოდი ჰაიკინგი საერთოდ რომ მომაშორო. ნანო დაგიტოვო. ჩემ ფაქტურას არ უხდება ჰაიკინგი. ხინკალინგი იყო ჩემი და ძალიან ხინკალინგი იყო ჩემიც, კი. წარმატებით გადავლახე ეს ისა. გადავლახე ჯობია. ეს გამოწვევა. თამაშებში ერთი წავაგე, ერთი მოვიგე. ამ დამპალმა ორივე მოიგო. და იმაში რა ქვია, წამოწოლაში ყველანი კარგები ვიყავით, მინდა ვთქვა, მაგრამ ჯანელას უფრო ისეთი ის ქონდა, ფილოსოფიური. ეფექტური წამოწოლა. ჯერ სადა ხარ უკანა გზაზე, სულ დაწოლილი ვაპირებ. მაგრამ გამონათქვამი? თვითონ team building-ი მომეწონა, კარგია რომ დავნერგოთ. კი, არა, მართლა შევიკარით. მე არ ვიცი რა. აი. გაშლის პირას ვიყავით ეხლა ფაქტიურად ამან გადავიდეთ. კიდე კარგი, თორე კაცები აღარ იქნებოდა რა. კი, მაგრამ მაინც რაღაც პრობლემები არის და ერთი მოგვიწევს რა. ერთი აღმოგვიწევს. მე რას ვფიქრობ, იცი? ეხა სახლებში კი არ წავიდეთ, ოფისში გადავიდეთ საცხოვრებლად. ცოტა ხანი. ჩვენ ეხა ერთი ოჯახი. და სხვა კომპანიებიც აიტაცებენ ამას. და ღამე ერთმანეთს ჩავეხუტავთ. მე არ გიერთდებით ამ team building-ში. არანაირი სურვილი არ აქვს. მაგრამ წავედით. აი ამ ლამაზ ფონზე. აი, მყინვარი. სხვათა შორის ბოლოში წვერში კაკაბა არის ნამყოფი, მე ვერ ავედი, იმიტომ რომ ამინდი გაფუჭდა. ეგ ხო მე შემიძლია ვთქვა. სხვათა შორის წვერში კაკაბაა ნამყოფი, მე ვერ ავედი, ამას ვაპირებ. არა, ხო, მე ვარ აი მე და შენ ერთნაირი მიღწევები გვაქვს. არანაირად. შენი ვერსია. და სხვათა შორის კაკაბას რო ფეხსაცმელები ეცვა, იქ რო ავიდა, ეხლა მე უფრო წინა ვარ. ანუ შენი ფეხსაცმელები ნამყოფია და ჩემი არა. შენი არა. კი ბატონო, მომიგე. 1-0..